გამარჯობა, ეთერში კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს ან უკვე ბუავა გაგაცნობთ. Კორუფციის ბრალდებით დაკავებული პირების აღკვეთღონისძიებაზე სასამართლო სავარაუდოდ დღეს იმსჯელებს საგამოძიებო უწყებამ გადაუდებელი ჰოსპიტალიზაციის ცვლის უფროსის ყოფილ მოადგილესა და ამავე ცენტრის ორ ყოფილ მენეჯერს ბრალი უკვე წარუდგინა. Გამოძიების ინფორმაციით სამივე დაკავებული გარიგებაში იყო შესული ევექსის ჰოსპიტლებთან, რომელიც ახლა გადასულია სააქციო საზოგადოება ვიანის მფლობელობაში. Ბრალი აქვს დაყენებული ევექსის ჰოსპიტლების ორ თანამშრომელსაც, რომლებმაც სახელმწიფო მოხელეების მოსყიდვისა და პაციენტების მოზიდვისთვის ბონუსის სახით 226000 ლარი მიიღეს. გუშინვე მომხდარს წერილობით გამოეხმაურა სააქციო საზოგადოება ვიანი, რომლის დაქვემდებარებაშიც 2023 წლიდან ევექსის ჰოსპიტლები გადავიდა. კომპანიაში განმარტავენ, რომ საქმეში ბრალდებული ორი პირი, მათი თანამშრომელი არ იყო, სამართალდამცველებთან კი გამოძიების პირველივე დღიდან თანამშრომლობენ. Როგორია თავად ბრალდებულების პოზიცია, ამას ვანო გავაშელი გვეტყვის. ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუ რასაც ხადებენ ადვოკატები. Დიახმინებრივია კურიერი დაინტერესდა დაკავებულების პოზიციით, აღიარებენ თუ არა. Ისინი დანაშაულს სწორედ ამ კითხვით მიმართეთ დღეს ჩვენ დაკავებულების ადვოკატებს. Როგორც ისინი კურიერთან აცხადებენ, მათი ნაწილი ნაწილობრივ ეთანხმებიან ბრალის დადგენილებას, ხოლო ერთი დაკავებული ბრალს არ აღიარებს. Ორი დაკავებული, რატი ცამბაია და ნინო კოშაძე, როგორც უკვე გითხარით, ნაწილობრივ ეთანხმებიან ბრალის დადგენილებას, რაც გულისხმობს იმას, რომ ისინი ნამდვილად ამბობენ, რომ თანხები, რაზეც გამოძიება საბროს მათ პირად ანგარიშებზე ჩაირიცხა, თუმცა სადავოდ ხდიან საკითხს, რამდენად იყო ეს თანხები მიღებული ქრთამის სახით. Რაც შეეხება მესამე ბრალდებულს, ეს არის თამარ მანჩხაშვილი. ის ამ ეტაპისთვის იყენებს დუმილის უფლებას და არ აღიარებს დანაშაულს. მისი ინტერესების დამცველი კურიერთან ამბობს, რომ ჯერჯერობით მათ არ აქვთ პოზიცია ბრალის დადგენილებასთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული. Რაც ხება უშუალოდ აღკვეთი ღონისძიების საკითხს, სავარაუდოდ დღეს ჩაინიშნება ეს პროცესი. დაკავებულების ადვოკატები კი მოსამართლესთან შევლენ შუამდგომლობით და ისინი მოითხოვენ დაკავებულების გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას. Ისინი 8 თვის წინ იქნენ გამოკითხული მოცემულ საქმესთან დაკავშირებით და პირველი მომენტიდანვე თანამშრომლობდნენ გამოძიებასთან და მიაწოდეს აბსოლუტურად სრულყოფილი ინფორმაცია. ეთანხმებიან ბრალს, თუმცა ჩვენ გვაქვს შენიშნები გარკვეულ ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით, რომელსაც ბუნებრივია გავაჟღერებთ მომავალში, ვინაიდან გამოძიება ჯერ არ არის დასრულებული. Ფიქრობთ, რომ ბევრი გარემოება იქნება დასადგენი? Მაგალითად, პაციენტი რომელ კლინიკაში უნდა მოხვედრილიყო? Კი, მე ნახეთ, მე წეღანაც აღნიშნე, მათ მიაწოდეს სრულყოფილი ჩვენება მათ ითანამშრომლეს გამოძიებასთან. Რაც შეეხება შეფასებას, დავუშვათ ამას, ჩვენ დავარქმევთ ფთამისაღებას თუ სხვა სახელს, ეს არის სამართლებრივი სიბრძე. Კაპიტან თამარი დუმილის უფლებას იყენებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ბრალს არ აღიარებს, მისთვის განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, გაუგებრობას იწვევს ბრალდების მხარის სამართლებრივი პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით. თითქოს ის ერეოდა ელექტრონული მართვის პროგრამაში, მას არასოდეს რაიმე ქმედება იმისთვის, რომ რომელიმე პაციენტი თუნდაც ერთისთვის შეეცვალა მიმართულება და მოხვედრილიყო სხვა კლინიკის ნაცვლად მეორე კლინიკაში, ასეთი რამ არასოდეს არ განხორციელებია. მოგვიანებით საქმის მასალებს, როდესაც გავეცნობით, ეს პოზიცია ჩამოაყალიბებს. დიდი ოდენობით თანხის აღების ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს ხუთი პირის წინააღმდეგ. ხუთივე პირი ამ ეტაპისთვის არის ბრალდებული. სამს გამოძიება ედავება ქრთამის აღებას, ხოლო ორს ქრთამის მიცემის ფაქტს. შესაბამისი ბრალი პროკურატურამ დაკავებულებს უკვე წარუდგინა და შესაბამისი განცხადებაც გაავრცელა საგამოძიებო უწყებამ. პროკურატურამ ასევე უკვე მიმართა სასამართლოს ღონისძიების ჩანიშვნის საკითხთან დაკავშირებით. დღევანდელ სხდომაზე პროკურორი მოითხოვს დაკავებულების პატიმრობაში დატოვებას. Корупციული სქემით 2020-23 წლებში სამედიცინო კორპორაციიდან საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ჰოსპიტალიზაციის მენეჯერებს საბანკო ანგარიშზე 500000 ლარზე მეტი ჩაერიცხათ, რაც ერთმანეთში გადაინაწილეს. მათ ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 328 მუხლის მეორე ნაწილით წარედგინათ, რაც სასჯელის სახით და ზომად 11-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Რაც შეეხება ქრთამის მიცემის ფაქტს, სამედიცინო
corporațiis, opil ortanam șomels, braldeba, sama soțtamet schramete muhlis meorenat elit aretkina, dar sașcioli sahet razomat, odhidan șuitzlam de tavi suprabizahuata situalistineps. Didi odenobit ktamis aghebis pakte dakavebulebs bralis damtkitsebis shemtkhovashi 11-dan 15 tslamde patimroba emukrebat kholo mat vints ktami gasces emukrebat 4-dan 7 tslamde patimroba. Matloba Vano, Vano Gavasheli saubrobda pirdapir etershi. Bakuriantan zvavshi moqolili katsits debnis operatsia am momentshi shecherebulia mizezi rtuli meteorologiuri pirobebia. Amindis gauaresebis gamo mashvelebis amdzebro operatsias ver atareben rtuli reliefis gamo shemtkhovis adgilze spetstechnika ver shedis tovlis safaris gatsmenda ki mushaobis dros mashvelebs utsavt, romlebits miual adgilas vert mprenit gadaqavt. Shemtkhova Bakurianshi 2 dghis tsin moxta adgilobrivebi 5 buranit shavi qldis mimartulebit midiodnen 4 tovlis masas tavi daaghtsia 1 ki amdromde itsepneba. Rahteba adgilze de ras ambobs mosakhleoba Luka Changelia Bakurianidan bolo informatsiit. Samsuharo, da, mindis gauare se bizgamo, gergero, bitwerherhte, bazuavši mokolili, ormuzdaro, acelis mamak, aci samzebro, samușa, bizgana chleba, amsutepši, bakurenši, mobilizebule, sakengebo, situație biz, martvis, samsahuri, stitmis, oela brigada, isin, elodebion, meteorologii, urim, gomare, bizgaum, džobe, seba, rishem, degada, zisini, ka chlebe, nuko, še seba, samușa, sam procesi, mate, mare, bavert, mhrenic, radganac, unde, itkosrum, es teritorija, sede, zuavičam, zuari, sakma, odur, tulad, misah, cevia, karmidis, zada, gergero, bit, ik, cerki, devar, sebo, zuav, sašišik, erebi, rad, saptes, armoadgens, bunebrevia, ადამიანებისთვის, რომლებიც იქ ამუშა იქ ახორცელებენ შამის სამუშაოებს, ჩვენ გავისაუბრეთ ადგილობრივებსაც, მათ ფაქტობრივად აქვთის ინფორმაცია, რაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში საზოგადოებაში ვრცელდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ მომხდარი ამბიდან უკვე 2 დღე არის გასული, ისინი ჯერჯერობით კვლავ არ კარგავენ იმის იმედს, რომ ეს ადამიანი ოჯახში დაბრუნდება და ამავდროულად საუბრობენ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მობილიზების მნიშვნელობაზე და ისინი ამბობენ, რომ ბოლო 2 დღის განმავლობაში მეხანძრე მაშველები თავდაუზოგავად მუშაობდნენ ტერიტორიაზე. Ზე იმისთვის რომ ამ ადამიანის ძებნაშველი სამუშაოების შესაბამისად შესრულდეს. Მთელი თბილისია ჩამოშული სამაშველო ნიშნის სახანძრო სამაშველო ბრიგადა არის მოსული და ეძებენ. ცოტა ისეთი სიტუაცია არის იქაც რომ ქარიაო, დიდი თოვლიაო, ზვავეაო. დღეს წავლენ ალბათ რაღაცა იქნება. Tu sadme arsebobs amartali albat tsotskhalsats ipovi. Vertreni chans ro mushaob tsentan akhvotsdeba da gadakhals da gadmisars khalkh. Kamdeni dghia da akhvot tsas mushaob. Mesame dghia kho. Mesame dghia dghe dghe tsari mesame dghe. Adamianebits fizikorada tsarian. Ki ki chanan ganien beri khalkh. Როგორც უკვე გითხარით, ბაკურიანში ამ მომენტისთვის მობილიზებულია საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თითქმის ყველა ბრიგადა, ისინი ელოდებიან მეტეოროლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას, რის შემდეგაც ისინი უკვე სამძებრო სამუშაოებს გაახლებენ. Madloba Luka Changelia saubrobda Bakurianidan pirdapir etershi. Ruset-Ukrainis omi kvlav aktivur fazashia okupantebma ghamit aghmosavlet Ukrainis territoriaze 4 raketa da 12 shahedis tipis upiloto sapreni aparati gaushes. Ukrainis ofitsialuri pirebis tkmit mat 9 tvitprinavis ganeitraleba shedzles. Gerdzeldeba tavdaskmebi Ukrainis energosistemebzets, ris gamo qovelkhivrat atobit adamiani ixupeba. Zelenskis tkmit dazianebuli energetikuli sektoris gamo Ukraina da mastan ertat Moldovats ekologiuri katastrofis tsina shedgas. Ucrainis prezidenti ambobs rom tu omi droulat ar dasruldeba ruseti Ucrainaze ar gačerdeba. Rakhdeba omi 766 dghes bolo tsnobebit Mariam Menabde guertdeba pirdapir etershi. Mariam gisment. Deci, bolo erti kviris ganmalobashi rusetma aktivurat ganaakhla Ukrainis energosistemaze tavdasma da shesabamisat svadasva tipis sadguri 6 sadguri gamoiqvanes mtsqobridan mat shoris Ivano-Frankovshi aseve Lvovshi Dnepropetrovskshi da shesabamisat akedan gamomdinare mosakhleobis zalyan didi natsili amdromde ver igebs elektroenergias da igeben isini shezghuduli raodenobit dghis ganmalobashi garda amisa iqo tavdasmebi mraval Sartulian, შენობებზე, მათ შორის Belgorodში, სადაც ერთი ადამიანი გარდაიცვალა, და ასევე იყო თავდასხმა Odessa-ში, სადაც ნამსხვრევებმა 5 ადამიანის სიცოცხლე დააზიანა, მათ შორის არასრულწლოვანი. Სწორედ ამიტომ Zelensky აღნიშნავს, რომ ახლა დასაკარგი დრო არ არის და ამას მეტწილად ისე უბნება Washington, სადაც გახანგრძლივდა Ukrainistvis 60 მილიარდი დოლარის ოდენობის დახმარების დამტკიცება კონგრესში და შესაბამისად ის აღნიშნავს, რომ Ukraina-ს ახლა ეს დახმარება ძალიან სჭირდება და ვერ იქნება Ukraina ის საკითხი, რომელიც პოლიტიკური დავაწავა ახლა Washington-ში. გარდა ამისა,
Zelenski აღნიშნავს, რომ ვაშინგტონის დახმარების გარეშე მათ მოუწევთ უკან დახევა. ვაშინგტონის დახმარებით კი მათ აქვთ პერსპექტივა, რომ 2022 წლამდე მათ კონტროლ ქვეშ არსებული ტერიტორიები დაიბრუნონ, რაც თავის მხრივ უკრაინის პრეზიდენტის განმარტებით ლოიალობას დააკარგვინებს იმ სახელმწიფოებს რუსეთის მიმართ, რომლებსაც ჯერ კიდევ შერჩენიათ მოსკოვთან თბილი ურთიერთობები. შესაბამისად, ის ითხოვს შეიარაღებას, მათ შორის ატაკამსის ტიპის რაკეტებს, ითხოვს ფინანსურ დახმარებას და ყველაფერს იმისათვის, რომ უკრაინამ თავი გაართვას რუსულ აგრესიას და გამარჯვებით დაასრულოს ეს საკითხი. Ჩვენი მტრის მთავარი სამიზნე ჩვენი ენერგოსისტემაა. განსაკუთრებულად ძლიერი რუსული დარტყმები სწორედ ჰიდროელექტროსადგურებზე მოდის. ეს საკითხი ჩვენთვის, ჩვენი მეზობლებისთვის და მთელი კონტინენტისთვისაა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. დნესტრისა და კანევის ჰიდროელექტროსადგურების მიზანმიმართული დაბომბვა ნათლად აჩვენებს რუსეთის სურვილს გაიმეოროს კატასტროფა, რომელიც კახოვკის სადგურზე განახორციელეს. ჩვენ საერთო ამოცანად უნდა იქცეს იმაში დარწმუნება, რომ ამგვარი კატასტროფა ევროპაში აღარ განმეორდეს. უკრაინის გარდა საფრთხეშია მოლდოვაც. მადლიერი ვარ ყველა პარტნიორის, რომელიც საჰაერო თავდაცვის ნაწილში დახმარებას გვიწევს. დიპლომატიურ ფრონტზე კი ჩვენ ველით მეტ ძალისხმევას, მათ შორის რუსული გავლენების საპასუხოდ ბრძოლაში. რაც შეეხება ფრონტის ხაზს, ჩვენ ზუსტად ვიცით, რისთვის ემზადება რუსეთი. ისინი შეპყრობილნი არიან ომით და თავისით არ გაჩერდებიან. ჩვენ კი ვაკეთებთ ყველაფერს, რათა მათ საკმარისი პასუხი გავცეთ. Რაც შეეხება ევროპას, აქ ნებისმიერი სცენარისთვის არიან მზად. მართალია ნატოში დღეს აღნიშნეს, რომ ვერ ხედავენ დღეს და ხვალ იმის პერსპექტივას, რომ რუსეთი ნატოს წევრ სახელმწიფოს დაესმება თავს, თუმცა ინდივიდუალურად სახელმწიფოები აღნიშნავენ, რომ ნებისმიერი რამ არის დასაშვები. ამას ამბობს პოლონეთიც, მათ შორის, რომელსაც მაგალითად გუშინ სამხედრო ვერტფრენების გამოყენება მოუხდა. Სწორედ იმიტომ, რომ მოსკოვი უტევდა ლვოვს, უკრაინის ქალაქს, რომელიც ესაზღვრება პოლონეთს, და გარდა ამისა ჩვენ ნახეთ ის, რომ რუმინეთში მორიგი რუსული დრონი ჩამოვარდა გუშინ, სადაც ხელისუფლებამ განაცხადა, რომ იმედია ეს იქნება ბოლო დრონი, რომელიც მოსკოვმა გაუშვა და უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე მოხვდა. შესაბამისად, აი ამ მოცემულობიდან გამომდინარე, ევროპელები ერთის მხრივ აგრძელებენ უკრაინის დახმარებას და მეორეს მხრივ ცდილობენ, რომ თავდაცვითი ნაწილი გააძლიერონ ნებისმიერი სცენარისთვის. Მადლობა, ბოლო ცნობებით მარიამ მენაბდა იყო პირდაპირ ეთერში. Ომი გრძელდება ახლო აღმოსავლეთში, ზღაზის სექტორში. ისრაელის განუწყვეტელი თავდასხმების შედეგად ათობით პალესტინელი დაიღუპა, მათ შორის 15 ადამიანი სპორტულ ცენტრში, სადაც თავს ასობით დევნილი აფარებს. ისრაელის თავდაცვის მინისტრის თქმით, ისრაელის არმია გააფართოვებს თავის კამპანიას ჰესბოლას წინააღმდეგ. ჩვენ მივახწევთ ყველგან, სადაც მათი ორგანიზაცია მოქმედებს: ბეირუთში, დამასკოში და უფრო შორეულ ადგილებში, განაცხადა იოავ გალანტმა. ადგილობრივი მედიის ცნობით, შეერთებული შტატები მილიარდობით დოლარის ღირებულების ბომბებსა და სამხედრო თვითფრინავებს გაუგზავნის ისრაელს, იმის პარალელურად, რომ დასავლელი მაღალჩინოსნები ომის დაუყოვნებლივ შეწყვეტას მოითხოვენ. კათოლიკური ეკლესია დიდი პარასკევის, იგივე წითელი პარასკევის ლოცვებს აღავლენს. რომის პაპი ფრანცისკე საეკლესიო ცერემონიას რომის კოლიზეუმში ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ დაესწრო, თუმცა ვატიკანის ოფიციალური განცხადებით ლიტურგიას დისტანციურად ვატიკანიდან ესწრებოდა. დიდი პარასკევი ნებისკვირის ყველაზე რთული დღეა და ქრისტეს ჯვარცმის სიმბოლიზაციას წარმოადგენს. წელს კათოლიკური სამყაროსთვის აღდგომა 31 მარტს იქნება. აგრარული კომიტეტის გასვლითის ხდომა გორში. შეხვედრაზე სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიის საქმიანობაზე იმშელეს სურსათის კვლევა, მცენარეთა მავნე ორგანიზმების და ცხოველთა დაავადების დიაგნოსტიკა. განხილვა სწორედ ამ მიმართულებებით გაიმართა. კომიტეტმა ანგარიშები ცნობად მიიღო. იმავე დღეს გორის უნივერსიტეტში შედგა შეხვედრა ფერმერებთან, სადაც მოსახლეობის პრობლემებსა და საჭიროებებზე ისაუბრეს. შევხვდით ფერმერთა მომსახურების ცენტრის თანამშრომლებს, დავათვალიერეთ აღნიშნული ცენტრი. ეს მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, ვინაიდან ამ ცენტრის საშუალებით ბენეფიციარებს მიეწოდებათ როგორც შესაბამისი პრეპარატები და სასუქები და სხვა შრომქიმიკატები, ასევე კვალიფიციური კონსულტაციები. კომიტეტის მიზანია, რომ უშუალოდ მოსახლეობასთან ჭიდრო კონტაქტის პირობებში ჩავატაროთ ასეთი ხდომები. დღეს ჩვენ მიმყოფებით ერთ-ერთი ფერმერის ბაღში, სადაც განერგილია ის ახალი ტექნოლოგიები, გამოყენებულია ყველა ის პროექტი, რომელიც გააჩნია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს.
ეს არის კიდევ ერთი მაგალითი, თუ რამდენად ეხმარება სამინისტრო იმ ახალი პროექტებით ფერმერებს. Საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი თავდაცვის აკადემიაში სტუდენტებს, მინისტრის მოადგილე და აკადემიის წარმომადგენლები დახვდნენ. Ახალგაზრდებს პრეზენტაცია წარუდგინეს თავდაცვის აკადემიის ამოცანებისა და მიზნების შესახებ, დაათვალიერებინეს ინფრასტრუქტურა და იუნკერებთან ერთად ისადილეს. Სამხედრო ბაზებზე სტუდენტებისა და მოსწავლეების ვიზიტები მუდმივად იმართება ჯარის პოპულარიზაციის მიზნით. Scăpării să activeze sistemul de urătorcii de bai romani tăudăți academia și răz academii popularizării de sănătatea samagliba ucșopșchiz magazinul matrodzali an activurat minare obsabituri între registrării procese să ertos agamus de ciuțașii bai romani tăudăți academia semzadeva sabagalor programenze axalin acadis mirabist. Studenți obsmiet să timi se așuale bai romtnobire bai maglebinet romani tăudăți sus academii staubaze. Ასევე მოგვიცათ საშუალება, რომ აკადემიის პერსონალთან ერთად მიგვერთვა სადილი და ასევე მოგვიცათ იმის საშუალება, რომ ინფრასტრუქტურა დაგვეთვალიერებინა. Ადგილობრივი ხელისუფლება ზუგდიდის სოფელ ჭიტა წყარში ჩატარებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს გაეცნო. Შეხვედრა გაიმართა მოსახლეობასთანაც, სადაც სოფელში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. Მუნიციპალური განვითარების ფონდმა ჭიტა წყარში 100 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაღის მშენებლობა უკვე დაასრულა. მოწესრიგდა სანიახვრე არხები და დაიგო გზა გამსახურდიას ქუჩაზე. Წელს კი დაგეგმილია სოფელში მდებარე საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია. Ხელისუფლების ერთ-ერთი ძირითადი და პრიორიტეტული მიმართულება არის ქვეყნის მასშტაბით საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის მოწყობა. Ეს არის ქვეყანაში არსებული ბაღების რეაბილიტაცია, სკოლების რეაბილიტაცია, საჭიროების სამებრ ახალი ბაღებისა და სკოლების მშენებლობა. Სწორედ ასეთ საკითხებზე ქონდა დღეს ჩვენ შეხვედრა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ჩიტაწყარის, სოფელ ჩიტაწყარის მოსახლეობასთან, სადაც ასევე უკვე დასრულების პირას არის მისული მსგავსი ტიპის ინფრასტრუქტურული პროექტი. Ერთ-ერთი ეს არის ბაღის პროექტი, რომელიც გათვლილია დაახლოებით 100 ბავშვზე, არის აბსოლუტურად ევროპული სტანდარტებით მოწყობილი. Აქ შევხვდით მოსახლეობასაც, რომელსაც ძალიან სერიოზული ინტერესი აქვს სწორედ ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით. მისასალმებელია, რომ გვაქვს ასეთი უშუალო კომუნიკაცია მუნიციპალიტეტის და რეგიონის ხელმძღვანელობასთან და ასეთი თავისუფალი უშუალო დიალოგი, რომ მიმდინარეობს იმ პრობლემებთან, იმ გამოწვევებთან, რაც სოფელში არსებობს. უპრეცედენტო რაოდენობის სარეაბილიტაციო სამუშაოები ხორციელდება სოფელში. Ლანჩხუთში 4 ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. ყაზბეგის, გურიელის, ნინოშვილისა და ურუშაძის ქუჩების კეთილმოწყობისთვის 1,000,000 ლარია გამოყოფილი. კომპანია პალადას მიერ შესრულებულ სამუშაოებს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ. Regionul Gigansa Horcelebel proiecte a respondit, Lanchutis municipalitate, Gzelde, Baspati și Avisa Paris Dageba, Ametab de Samușovi, activul regim și Mimdinare, Obskalakis administrațiul RTO-ului, Sadat, Mimdinare, Otrikucis reabilitația, Romulsat, Emat Eba, Asevet, Hrakucis reabilitația, Sarto Giam și Kalakis administrațiul RTO-ului, Sameti Kucis reabilitația, Bohtebat, Lispirul Nahevar și municipalitatea Dismeria, Agzeleps, activul Mușova, da proiecte a Bishedzeinas, da, Celișua perioadă Șemdeg, Daic Eba și da Sasoflog Zebismoț. Srigeba. Ცუდი მდგომარეობა იყო, წყლებით გებოდა, გადაადგილება გვიჭირდა, წვიმების დროს სულ პრობლემები იქნებოდა, მაგრამ საბედნიეროდ დაგვიგეს ახალი გზა, რომელიც ძალიან მოგწონს, ყველა გახარებულია. ერთი სული ქონდა, როდის მოწესრიგებოდა ეს ჩვენ ქუჩაზე, ყველა ველოდით დიდი მონდომებით დაგვიდგა ეს დღე და გახარებული ვართ. Სამონადირეო მეურნეობის მოსაწყობა შეხვედრა გაიმართა ლანჩხუთში. Სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაწილეობით გაიმართა საჯარო განხილვებიც. სამინისტროს წარმომადგენლებმა შეხვედრის მონაწილეებს ჯუმათის სატყეო უბანში არსებულ 625 ჰექტარზე სამონადირეო მეურნეობის სპეციალური ლიცენზიის გაცემასთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდეს. ლანჩხუთში სამონადირეო მეურნეობის მოწყობის საკითხზე მუშაობა ადგილობრივი თემისა და მონადირეების ინიციატივით დაიწყო. Სამინისტრო განიხილავს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში მოსახლეობისა და ნადირობით დაინტერესებული პირების და მონადირეთა გაერთიანებების მხრიდან შეიქმნა სამონადირეო მეურნეობა. Ჩვენ ვიმსჯელებთ ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რა შეზღუდვები აქვს და რა დაშვებული საქმიანობა შეიძლება განხორციელდეს. Ადგილობრივ მონადირეებს საშუალება ქონდეთ, რომ ინადირონ მდგრადად, სწორად, ერთის მხრივ მოხდეს სახეობათა აღწარმოება და მეორეს მხრივ მოხდეს სწორი ნადირობის პრაქტიკის განხორციელება. განვიხილეთ საკითხი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში.
მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე 625 ჰექტარზე გაიცეს ლიცენზია სამონადირეო მეურნეობის შექმნასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში აქ ხელი შეეწყობა გარეული ცხოველების და ფრინველების პოპულაციას და მოშენებას, ასევე მონადირეებს ექნება საშუალება ამ ტერიტორიაზე ნადირობის უფლების. Rusavis Meriem, kidev erti akhalgazduli proekti daiqo. Kampania Taoba momavlistvis Farglebshi regionuli akhalgazduli kseli sheikna. Mizani kvemo kartulshi mtskhovreb akhalgazdeb sholis shoris kontaktebis damqareba, danergili siakhlebis da mimdinare proektebis gatsnoba. Pirvel etapze Rusavis Meriis akhalgazdulma departamentma kvemo kartulis 6 munitsipalitetshi mtskhovreb tanatoleps umaspindla. 2 dghis ganmalobashi akhalgazdebma Rusavis munitsipaluri servisebis akhali tsentri, mediateka, nichposnobis skola, sportis sasakhle, khalakis istoriuli მუზეუმი და იპოდრომი დაათვალიერეს, სადაც ახალგაზრდული ქსელის თაობა მომავლისთვის წევრებს რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე შეხვდა. Ახალგაზრდული პროექტი თაობა რუსთაველი, რომლის ფარგლებშიც ძალიან ბევრ ახალგაზრდა შეხვდით ბოლო ორი წლის განმავლობაში, გაფართოვდა რეგიონული მასშტაბი შეიძინა და დღეს სწორედ ამ პროექტის ახალი ეტაპია, როდესაც რეგიონებიდან, ქვემო ქართლის რეგიონიდან ხვდებით ახალგაზრდებს და ვსაუბრობთ იმ გამოწვევებზე, რომელიც რეგიონის წრილში გვაწუხებს, იმ იდეებზე, რომელიც გვინდა რომ ყველამ ერთად განვახორციელოთ ჩვენი ქალაქების, ჩვენი მუნიციპალიტეტის და ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ვისაუბრეთ სხვადასხვა საკითხებზე, მოვიცავით ბევრი სფერო, მათ შორის კულტურა, სპორტი, ახალგაზრდული განვითარება, ჩვენი მუნიციპალიტეტების საკითხები, რეგიონალური საკითხები და ასეთი ინიციატივები, ფიქრობ, მნიშვნელოვანია. დავათვალიერთ ქალაქი რუსთავი, გავეცანით სიახლეებს, ასევე გავეცანით სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებს და იმედია რომ ეს აქტივობა, ანუ მარტო ეს 2 დღის განმავლობაში არ იქნება, ასევე გრძელვადიანი იქნება. Senakis teatri pirveli sascolo teatraluri olimpiadis maspinzelia gakhsnaze ori musikaluri nomeri shesrulda. Tsarmodgines spektakli Helados gakvetilits pirveli sascolo olimpiada kulturis ministros khardacherit mimdinareobs is 27 marts daiqo da 2 aprilamde gakhzeldeba. Olimpiadis farglebshi 200 skolis mosstavle 13 spektakls tsarmodgens. Ერთკვირიანი პროგრამა იქნება, რომელიც იქნება დატვირთული ესეთი სასკოლო სპექტაკლებით. პრინციპიალური პირობა იყო ამ ყველაფრის, რომ სასწავლო პროგრამიდან ქართული ლიტერატურული ნაწარმოები უნდა გაეკეთებიათ. Და დღეს იყო გახსნა ამ ღონისძიების, მე მგონი შედგა. ბავშვები ბედნიერები არიან, ჩვენს ბედნიერები ვართ. ბატონი ვახტანგ ნიკოლავას თაოსნობით ჩაეყარა საფუძველი ამ ახალ წამოწყებას, რასაც ეწოდება სასკოლო ფესტივალი, თეატრალური ფესტივალი. რასაც ჩვენ სენაკის მოსწავლე ახალგაზრდობისა და კულტურის ცენტრის კოლექტივმა, ჩემი პატარა მომღერლებით მივიღეთ მონაწილეობა. Da, ამითი ძალიან ბედნიერები ვართ. წარმატებას ვუსურვებთ ამ პროექტის წამოწყებას. Kurieri პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. თქვენ კი შეგიძლიათ მნიშვნელოვან სიახლეებს ჩვენს ვებგვერდზე rustaviori.gz-ზე გაეცნოთ დროებით.